ამ თამაშს, როგორც წინა გადაცემებში ჩვენ დავარქვით, ქვია მიდი მოვდივარ. მაშინაც ასე გაგვეცინა ზუსტად და ამიტომ დავტოვე. მე მივდივარ თუ თქვენ. ეს ეხლა აი მიდი და მოვდივარ. შენ თქვი დღევანდელი პოლიტიკური სიტუაციის ზუსტი აღწერა. ამიტომაც ქვია ზუსტად ამ ამბავს. ესე იგი ჩვენ დაგითმობ ტრიბუნას ნებისმიერი თქვენი სპიჩისთვის და შეგიძლიათ გამოიყენოთ. მოდი შინაარსი უთხრათ რა. უცხო არ იქნება, მე მგონი არ იქნება უცხო და უცხო ამპლუაში არ იქნები. ხელისუფლებას აკრიტიკებ. არ გაგიჭირდება, რამის მოგონება არ დაგჭირდება რა, მაგრამ როგორც თავარი ფიშკა, ხო, თუ ქართულად შეგვიძლია ფიში. არის იმაში, რომ სპიჩის დროს ჩვენ შემოგაშველებთ სიტყვებს, რომელიც აუცილებლად ამ სპიჩში უნდა გამოვიყენოთ და ამითი გავხალისდებით. თუ თანახმა ხართ. კი ბატონო. ჩვენი. მაშინ ერთი აპლოდისმენტები მეგობრებო. და დავიწყეთ. კარგი. დამალე ჯერ სიტყვები არ დამალული მაქვს. აი ესე. გიორგი დაიწყოს ჯერ შეუტიოს მთავრობას. თან იმხელა აუდიტორია. ნელ-ნელა მივაწოდოთ. აქედან მე მინდა მივმართო ყველა იმ ადამიანს, ვინც ფიქრობს, რომ ყველაფერი კარგად იქნება მათთვის, მაგრამ ესე არ არის ნამდვილად. ხელისუფლების წარმომადგენლებო, ძალიან ცოტა დრო გაქვთ დარჩენილი და დღეს ამ ტრიბუნიდან დაისმება ის ხმა, რომელი ხმაც იქნება თქვენი დამამთავრებელი. როგორი მელირებაც გინდა გქონდეთ. როგორი ვარცხნილობაც გინდა გქონდეთ, მაინც არ გიშველით. კომბლებით დაგადგებით და კომბლებით გამოკრით, მიუხედავად იმისა, რომ კომბლები უკვე დარეზერვებული აქვს ვიღაცას, ჩვენ შეგვიძლია მაგ კომბლებით სიარული. ტიკტოკი, ხო და ეხლა ტიკტოკები რამდენიც გინდა წერო ივანიშვილო, მაინც არ გიშველით. შემდეგი? ვახ. კუდუსუნი უნდა გიჩანდეთ, ისე უნდა გარბო. ენოტებს დაემსგავსებით, დღეს რო ადამიანები გონიათ თქვენი თავი, ენოტებს დაემსგავსებით ზუსტად. ხო და თქვენ გონიათ ადამიანებს ამ ყველაფრით ამონებთ, თვითონ ხართ მონაიზაურები. ვახ. და რაც ყველაზე მთავარია, თქვენ ხო არ იცით, არც არაფრის გემოვნება არა გაქვთ. ხაშლამა რო უნდა თანთალებდეს, იცი? ეს რო ხელისუფლებას არ ეწოდინებო, ის ხელისუფლება ამ დღეში ვერ გაჩერდება. არ წამს. ღაბაბები გაგეზარდათ, ღაბაბები და სწორედ ეგ ღაბაბები იქნება თქვენ რო ხალხი დაგაყრევინებთ. ვა. ჭოპორტის პამიდორი კი არა. რაც გინდა აფინანსოთ, რაც გინდა უკეთოთ თქვენს წარმომადგენლებს, მაინც არაფერი არ გიშველთ. აი. ჭოპორტის პამიდორი. ფუმფლო. ფუფლო. ხო და აი ახლა ლიდერბეთის ოთახში ვართ და აქედან მოგმართავთ. თავარს რასაც გაგიკეთებთ თქვენ მოსახლეობა, გაგაფუმფლოვებთ. ვახ. თელავზე ძალიან კარგად იცით. ყველა არჩევნებზე რა შედეგსაც დებთ. სუ თელავია, სუ გულავია. აი გულავი არასდროს არ იქნება. ბიძინა. შენ რაც გინდა გეძახოს, შენმა მონებმა დაგვიბრუნდი, ბიძინა, ბრავო! ბრავო გიორგი! მე მგონი თავი გაართვი პოჩიბოსი კი ბატონო. რა ვიცი, რაღაცა მაინც აი შვენიერი კონტექსტი ცოტა დამაბნია. არა, პირიქით, საკმაოდ მე ვფიქრობ, რომ ეს ფორმატი საერთოდ ძალიან კარგი იქნება და თუ ამ ფორმატით რომ მიმართოთ. მე მგონი ხო, მივაშველოთ ხოლმე. შვენიერი იყო ასე რომ მე ვფიქრობ, როდესაც გამოსვლები გექნებათ ხოლმე თქვენ, შეიძლება იქაც შემოგეპაროთ და რაღაც კი და ისე კარგია მართლა, რომ რაღაცა იქაც გამოსვლები რო არის, რაღაც იმპროვიზაცია იქნება. მე შემიძლია მაგაში მივიღო მონაწილეობა დაგიდგეთ გვერდში მოკლედ.